პრაიმ ტაიმი ხსოვნის კვირეულს იწყებს. გამოიცა წიგნი სახელწოდებით გმირი, სადაც 169 სამხედრო და სამოქალაქო პირია შესული, რომლებიც აგვისტოს ომის დროს დაიღუპნენ. წიგნი მათ პირად ისტორიას მოგვითხრობს. გამოცემის პრეზენტაცია ხვალ საღამოს 8 საათზე მუსიკისა და დრამის სახელმწიფო თეატრის ეზოში გაიმართება. პირველად აჟღერდება გია ყანჩელის ვოკალურ-ინსტრუმენტული ნაწარმოები პატარა იმბერი. პრაიმ ტაიმმა გადაწყვიტა კვირეულის სიმბოლო გამختارიყო სამკერდი ნიშანი ყაყაჩოს გამოსახულებით, რომლებიც სხვადასხვა დაწესებულებებს და რიგით მოქალაქეებს დაურიგდებათ. ჩვენ ქართველებიც კი, რომელსაც ზოგიერთი ეს ყაყაჩო, რომელიც ჩვენ გვაქვს ეხლა გულზე დაბნეული და თითოეულ თქვენთაგანს აქვს დაბნეული, ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვახსოვს, რომ ჩვენ ვართ გმირების პატრონები. ის კი არა რომ გვახსოვს ომი და ეს, რა თქმა უნდა გვახსოვს, მაგრამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შორის, ჩვენს გვერდზე არსებობდნენ გმირები, რომლებმაც ჩვენი თითოეული ჩვენთაგანის გულისთვის გაწირეს თავი. გამიჩნდა იდეა, რომ მუსიკალური ნაწილი ამ პრეზენტაციისა, წიგნის პრეზენტაციისა არ ყოფილიყო მხოლოდ დამატებითი, ესე ვთქვათ, გაფორმება და მას მუსიკას მიეღო ამაში უფრო მნიშვნელოვანი როლი შეესრულებინა, უფრო მნიშვნელოვანი წვლილი შეეტანა თვითონ მუსიკას. გამახსენდა, რომ არსებობს ნაწარმოები გია ყანჩელის, რომელიც არასოდეს საქართველოში არ შესრულდებულა და ძალიან ახლოს არის ეს მუსიკა იმ ისტორიასთან, რასაც ეძღვნება წიგნი და რაც გაიჟღერებს ხვალ მუსიკისა და დრამის თეატრის ეზოში.